ძალიან საინტერესოდ ვითარდება სადაზღვევო კომპანია Wiser-ის ერთობლივი რუბრიკა Adviser-ი. საკმაოდ კარგი მიგნება ჰქონდა რუბრიკის თანაწამყვანს და ავტორს. იმავდროულად კომპანია Wiser-ის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარეს სოფო ლებანიძეს, რომ მოგვეკითხა, როგორ იმართება რისკები მოგზაურობაში და სასტუმრო ბიზნესში და მოგზაურობისას. ნუ რესპონდენტები ჩინებული მონიშნა, სოსო ნებიერიძეს იცნობს ყველა, იგი YouTube-ზე საკუთარ არხს მართავს, სახელად Soso Around the World. ანუ სოსო ნებიერიძე მსოფლიოს გარშემო და მგონი უკვე პლანეტის 80-მდე ქვეყანასაც ეწვია. ამ ჯერზე სოსოსთან ერთად სოფო ლებანიძემ და მეც იქვე ვესტუმრეთ თბილისის გამორჩეულ და მშვენება სასტუმროს თბილისი მარიოტს. ჩვენი მასპინძელი ამ სასტუმროების გენერალური მენეჯერი ალეკო კვარაცხელია გახლდათ, რომელმაც თბილისი მარიოტთან დაკავშირებით ყველა ისტორიის და თავად სტუმრობის ყველაზე გამორჩეული კარი გახსნა. დანარჩენს ჩვენ სიუჟეტში ნახავთ. მე მგონი ჯობია რომ შევიდეთ და გვიმასპინძლოს ალეკო. შევიდეთ. ალეკო, გამარჯობა. სოფო, გამარჯობა. სოსო, მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენი მომბრძანება თბილისის მერიოტში და ძალიან მოხარულები ვართ, რომ გამონახეთ რო და საშუალება, რომ ჩვენი სტუმრები იყოთ. მომეცით უფლება, რომ უდიდესი მადლობა მასპინძლობისთვის, ალეკო. პირიქით. სოსოს დიდი მადლობა, რომ გსტუმრობს და ძალიან საინტერესო ამბავი არის შემდეგი, რომ კონცეფცია ჩვენი დღევანდელი შეხვედრის და მსჯელობის არის შემდეგი, რომ ორი უძირფასესი სტუმარი ხართ, სოსო და ალეკო. ალეკო, რომელიც ძალიან დიდი პასუხისგებლობით და სითბოთი ემსახურება მასპინძლობის ბიზნესს, სტუმარ-მასპინძლობის ბიზნესს და მისი ძირითადი საქმიანობა არის სტუმრების დახვედრა. და მასპინძლობა. აბსოლუტურად. და სოსო არის ადამიანი, რომელიც სულ სადღაც იმყოფება სტუმრად, იმიტომ რომ ძალიან ბევრს მოგზაურობს. ანუ კი, ალეკო, შენ ხვდები, სოსოს ვიღაცა სხვაგან ხვდება და ამიტომ მოდით ვისაუბროთ რისკებზე, საინტერესო თავგადასავლებზე, რა შეიძლება იყოს ამ ყველაფერში საინტერესო, რა არის მოგზაურობის რისკები, რა არის სტუმარ-მასპინძლობის რისკები და ვიმსჯელოთ ყველაფერ საინტერესოზე. მე მგონი რომ რაღაც საინტერესო საუბარი გამოგივა. კი ბატონო, მეც ეგრე მგონია. სოსო, თქვენ იმდენ ადგილას ხართ ნამყოფი და თქვენ გადაცემებს რო ყურებდით, საკმაოდ საინტერესოა, მაგრამ ფიქრობ ეს პატარა ნიუანსიც თქვენს გადაცემებში და სოფოსთვის კიდევ ფიქრობ მომავალში აი სადაზღვევოსთვისაც საინტერესო იქნება, მაგრამ თქვენ როგორც გახსოვთ, ეს შენობა თავის დროზე ეწოდებოდა მეჯისტიკ და აშენდა 1915 წელს. უკვე 100 წლის იქნება და მე მგონი საქართველოს ერთადერთი შენობა, რომელსაც აი ამ ხელა დიდი ისტორია გააჩნია. 100 წლის არის. ჩვენ ყველანი ამ ქალაქში ვცხოვრობთ, მოღვაწეობთ და ვიცით, რომ იყო ესეთი პერიოდი, როდესაც სამოქალაქო ომი იყო. და ეს შენობა სრულად დაინგრა. მე გიჩვენებთ კიდევაც მაგ სურათებს და უკვე შემდეგში GMT სასტუმროები, ვისიც არის მფლობელობაში, გადაწყვიტეს, რომ ხელმეორედ მიეცათ ორმეორე სიცოცხლე. როდესაც მშენებლობა მიმდინარეობდა, შემთხვევით ერთ-ერთმა მშრომელმა კაცმა ხელოსანმა აღმოაჩინა ეს პატარა გასაღები. პატარა, მაგრამ ძალიან დიდი ისტორიის მატარებელი გასაღები. სრულად გეთანხმები. 350 აწერია და ეს იყო იმ დროს, რომლითაც იღებოდა კარები 350. და ეს გასაღებიც არის 100 წლის. ესეთი პატარა რელიქვია გვაქვს, რომელიც კიდევ ერთხელ უჩვენებს, რა ძველი არის, რა მნიშვნელოვანი არის და რამდენი ხანია ეს სასტუმრო, ეს მსახურება სტუმრებს, თქვენაირ საინტერესო სტუმრებს ღებულობს, აცილებს. ასე რომ არის საკმაოდ კარგი რელიქვია, რომელიც უკვე 100 წელს ატარებს და მიმედია, რომ კიდევ ბევრ 100 წელს გაატარებს. ეს გასაღები მე მგონი ძალიან ბევრ საინტერესო ამბავსაც ინახავს თავისთან და ბევრს ასაცილობს და ასე შემდეგ. გაქვს რამე გამოცდილება, რომ ასეთ სივრცეში GM-ი დაგხვდა და ასეთი საინტერესო გასაღებით გიმასპინძლა. ერთხელ მქონდა ეგეთი გამოცდილება, ოღონდ გასაღებით არავის არ იმასპინძლია. ესეთი საინტერესო ისტორია არ მოუყოლიათ. მე ვფიქრობ, რომ თბილისში ერთადერთი სასტუმრო, რომელსაც ესეთი განწყობას ქმნის და კიდევ ერთხელ ხაზგასმით აჩვენებს ჩვენი ქვეყნის კულტურას და 1915 წლიდან მოყოლებული დღემდე რო ფუნქციონირებს, რომელსაც აქვს საშუალება სტუმრები მიიღოს, ბევრ ადამიანს აღთომარებაში მოყავს. ამ სასტუმროში არის ნამყოფი ბევრი ცნობილი პიროვნებები, მაგრამ ერთ-ერთი მათგანი იყო ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ბუში. ეხლა გვექნება საშუალება ის ოთახიც მოვინახულოთ, სადაც იყო თავის დროზე. პროფესიულ საქმიანობაში, როდესაც ალეკო შენ აი ამხელა დიდ საქმეს უტევ და ყოველდღიურად მართავ, რა არის ის საინტერესო გამოწვევები და რისკები, რაც ასე ვთქვათ, შენი გამოცდილებით საინტერესოა. მაგრამ მეორე მხრივ კიდე პატარა თავგადასავალშიც გამოგზაურებს. ცი როგორ არის, რომ შენ სწორად აღნიშნე, მე ვიტყვი ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც სოფო არის გუნდი. მარტო ერთი ადამიანი ვერ შეძლებს ვერაფრის მიღწევას, თუ კარგი გუნდი არ აქვს. გუნდური თამაში არის ყველაზე მნიშვნელოვანი და სოსო დამეთანხმება ამავდროულად, რომ ერთ-ერთი ყველაზე რთული არის ეს მასპინძლობის სფერო ჩვენთან, სტუმარმასპინძლობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ შენ ძირითადად არ ყიდი და არ თავაზობ ოთახებს, შენ ემოციებს თავაზობ ადამიანს. ემოციები არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. კაი, სტუმრების ემოციები დავაზღვიოთ? რთული არის. მე ვიტყვი გუცველი ვიქნები შენთან, რასაც მე ვფიქრობ, ვერც სტუმრების და ვერც თანამშრომლების გრძნობებს და ემოციებს ვერ დააზღვევ. დავაზღვევთ ყველაფერს, შენობის დაზღვევა შეგვიძლია. შეიძლება ყველაფერი იმ ნივთის, თუმცა დღევანდელ დღეს სადაზღვევ ყველაფერს აზღვევს. მაგრამ აი ეს სულისკვეთება, რაც აქვს ამ ჩვენ სფეროს და დიდი დამსახურება აქვს, რა თქმა უნდა, მე ვიტყოდი, რომ უდავოდ მერიოც თავისი ქსელიდან, იმიტომ რომ მთელი სწავლებები მიმდინარეობს ამასთან დაკავშირებით, ამავდროულად ხაზს გაუსმევდი, რომ ჩვენი შინაგანი ქართული სტუმართმასპინძლობა არის მნიშვნელოვანი. სოსო, იცი შენ ჩვენი კომპანიის ახალი ბრენდის კონცეფცია, რომ შენი გამბედაობა ცვლის სამყაროს. და ზოგადად გამბედაობა ყველა საქმეს სჭირდება, მაგრამ მე მგონი მოგზაურობას განსაკუთრებით. რა არის ის გამბედაობის ალღო და რა გამბედაობა სჭირდება იმას, რასაც შენ საქმიანობ, იმიტომ რომ სულ სადღაც მიდიხარ, სულ თავგადასავალს ეძებ, სულ რაღაც ახალი და საინტერესო უნდა აღმოაჩინო. ზოგადად ხო, ყველაფერს სჭირდება გამბედაობა, თუმცა აი მე ვინც ვარ და რაც ვარ დღეს, გამბედაობა მომიყვანა აქამდე. და ყოველი ახალი მოგზაურობა უფრო მეტად ვცდილობ, რომ უფრო მეტად ექსტრემალური იყოს, უფრო მეტი გაბედულობა იყოს საჭირო და არ მაქვს რა, აი შიშის შეგრძნება არ მაქვს. ანუ რისკები არის, თუმცა არ უშინდები და ვაკეთებ იმას, რაც სიამოვნებს, იმიტომ რომ ეს პროცესი სიამოვნებს, რაც ვაკეთებ. შეიძლება ერთი ამბავი ვთქვა, როდესაც სოსო გავიცანით, მაშინ გეგმავდა კორეაში მოგზაურობას და დავაზღვიეთ სოსო. ხო, და ჩვენი მხრივ იყო გამბედაობა, რომ სოსოს ვაზღვევთ, თან ვაზღვევთ სოსოს კორეაში. ჩრდილოეთ კორეაში. კი ბატონო, მადლობა დაზუსტებისთვის, ყველაზე მნიშვნელოვანი დაზუსტება და არ დამავიწყდება კომენტარი სოსოს პოსტზე, რომ რა დაგაზღვიესო ასეო, რომ ჩრდილოეთ კორეაში მოგზაურობა გაბედეო, ხო? ასე რომ ეს გამბედაობა მართლა საინტერესოა და გამბედაობა აღმოჩენებთანაც დაკავშირებულია? კი, რა თქმა უნდა. რაც უფრო მეტად გამბედავი იქნები, მეტად საინტერესო რაღაცებს აღმოაჩენ. ზოგადად ცხოვრებაში, არა მარტო მოგზაურობაში. გადმოვინაცვლეთ კიდევ უფრო საინტერესო სივრცეში და მერე წინ კიდევ უფრო საინტერესო ამბავი გველის, მე მგონი რაღაც ესეთი ოთახის კარი გაიღება რაღაც. საკმაოდ, როგორც მე ვთქვი, რომ ჰქონდა ესეთი პატივისცემა და პატივი, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯორჯ ბუში ჩამოვიდა საქართველოში, ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ გვემასპინძლდა მისთვის და ეს ადამიანი თავის თანხმობ პიროვნებებით ცხოვრობდა აი ამ სართულზე, კონკრეტულად ერთ-ერთ ოთახში, რომელიც არის ჩვენ გვაქვს ორი საპრეზიდენტო ოთახი და 604-ში მას მოუწია გაჩერება. და როდესაც ჯორჯ ბუში ჩამოვიდა, ეს იყო ძალიან დიდი ამბავი, დიდი პატივი და რა რისკი ჩამოიტანა შენთან სტუმარმა. და საერთოდ სტუმარს რამე რისკი მოაქვს? არ აქვს მნიშვნელობა პრეზიდენტია თუ არა? ისეთ კითხვას მისვენ, რომ ცოტა უხერხულად ვთქვი, პრეზიდენტთან მიმართებაში ვეტყვი, რომ რისკები მინიმალური იყო, იმდენად კარგად იყო სადაზღვევო კომპანიის მიერ და ჩვენი მხრიდან მაქსიმალურად სერვისი მიწოდებული. ზოგადად, რასაც შეეხება შენ კითხვას, ეს კარგი კითხვა არის და დიდი მადლობა. ყველა სტუმარი ვინც ჩამოდის, რისკი არის. და რა რისკთან გვაქვს ახლა საუბარი რა? შენ შემთხვევაში თუ შენ წინასწარ არ იცი, აი ეს 604 არის, სადაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯორჯ W. ბუში გაჩერდა ჩვენთან და ესეთ რელიქვიად ვინახავთ. ესეც მე ცალკე ისტორია არის, რომ ბევრი ხალხი მოდის ოსო და გთხოვენ, რომ აი ამ ადგილას გადაიღონ სურათი. რაც შეეხება ახლა შენ კითხვას, იცი, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სტუმრის კმაყოფილება მივიღოთ. ხო. რისკი არის, როგორ უნდა გააკეთო ეს. ანუ რისკი არის უკმაყოფილება. რა თქმა უნდა. და აქედან გამომდინარე, მარიოც აქ ძალიან კარგი პროგრამა, ესე ვიტყვი, და დიდი ისტორია დგას ამ GXP-ს ვეძახით და ჩვენ ენაზე, რომელიც აქ მერიოტში დარჩენილი სტუმრის შესახებ გაქვს ინფორმაცია. მაგალითად, რისკი არის თუ ის არის ალერგიული რაღაც საკვებთან მიმართებაში. შენ წინასწარ იცი, ამავდროულად კიდე გვაქვს და სოსოს უნდა ვკითხო მერიოტ ბონვოის წევრი არის თუ არა. მე მგონი რომ არ ვარ. უნდა გაგაწევრიანოთ. აი ესეთი რისკებისგან დაცული იქნება. ანუ ის კრიბავს ინფორმაციას სტუმარს შესახებ, თქვათ, იგივე კვებასთან მიმართებაში არის თუ არა რისკები. მეორე ამავდროულად არის მას რა მოსწონს. ზოგიერთი სტუმარი ყავს, რომელიც ითხოვს, რომ თქვა საძინებელში მინდა რომ 6-7 ბალიში ქონდეს. მისი კომფორტი ზონა არის. შენც არ აზღვევ ესე რომ ვთქვათ რისკებს და უქმნი ზუსტად რომ მაქსიმალურად კმაყოფილებს ვაზღვევთ, იმიტომ რომ ეს რისკია და კმაყოფილებას იღებს. სოსო, შენი აზრით რა რისკები ჩაგაქვს სადღაც სადაც მიდიხარ? ეს მოლოდინია და კმაყოფილება თუ კიდე რამე სხვა არის? რისკები განსხვავდება იმის და მიხედვით სად მიდიხარ. ყველა ქვეყანას განსხვავებული რისკები აქვს. თუმცა პირადად მე დიდად არ ვაკვირდები და არ ვფიქრობ რისკებზე. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც კარგი სადაზღვევო კომპანია მიდგას გვერდით და უფრო მოკლედ უპრობლემოდ მოგზაურობ მიუხედავად რისკებისა. შენ რომ რისკების გეშინოდეს, ამდენს არ იმოგზაურებდი, ხო? ეს შეიძლება ითქვას კი. მე ბოლო ნაწილს მოусმინე მარტო, ძალიან საინტერესო საუბარი შედგა. არ გაუშვებდი შანს ხელიდან, რომ მეექვსე სართულის ამ ისტორიულ ოთახში არ გავჩერებულიყავი, მსგავსად ჯორჯ ვოკერი აღარ გავაგრძელებ. მაგრამ გარდა ამ მეექვსე სართულის ოთახისა, ალეკომ ძალიან საინტერესო ამბავი მოგვიყვა გასაღებს. ვიცი, გასაღების ისტორია, რომელიც მე არ ვიცი. ფანტასტიურად ამშვენებს მაჯესტიკის თბილისი მარიოტის ბოდიში ბატონ ალეკო შემოსასვლელს, სადაც ყველა ნებისმიერი ვინც გადაადგილდება პარნასისკენ ან რესტორნისკენ, ხვდება ამას, ხო? აბსოლუტურად გეთანხმები გიორგი და კიდევ ერთხელ ძალიან მიხარია, რომ აღნიშნე წინათაც და ხშირად ვიტყვი პირდაპირ გულწრფელად, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ კარგი მეგობრები ვართ, მე შენ ძალიან დიდ პატივს ვცემ როგორც პროფესიონალს და გულწრფელი ვიქნები რეკლამაში არ ჩამithვლით, რომ ყოველი დილა ჩემი სამუშაო დღის იწყება თქვენი გადაცემის ყურებით. სოსო, შემდეგი მოგზაურობა საით გვაქვს? შემდეგი მოგზაურობა მეშვიდე კონტინენტზე. ანტარქტიდა. ანტარქტიდა. სერიოზული განაცხადია. ძალიან. ქართულ YouTube-ზე ჯერ მსგავსი კონტენტი არ დადებულა და არა, თქვენგან ბევრი მიმართულებიდან არ დადებულა ანალოგის. მაგალითად კორეა, როდესაც შემისწორეს, რომ ჩრდილოეთი. ჩრდილოეთი. არა, ეს ის შემთხვევაა, როცა შესწორება საჭიროა. აუცილებელი იყო. მან ეხა არ ვიცი, მან რამ უნდა გადაგაზღვიოს, რაც მოახერხეთ, როცა იღებდით ამას ყველ არ შექმნილა, ხო საერთოდ? არა, ხო, თუ წესებს დაიცავ, რასაც გეუბნებიან, პრობლემა არ შეგექმნება. მეშვიდე კონტინენტზე რაიმე გადასაზღვევი გვაქვს თუ? მე მგონია, რომ თლად ისეთი სახიფათო არ არის, როგორც ჩრდილოეთ კორეა. ასე. ხო. ნახოთ რა. ქართველების ფეხი ნაყოფია, ბევრია, სოსო. ალბათ ბევრი იქნება. ბევრი იქნება. აი ეს ტურები რო არის, ხო, სპეციალურად. გადაღებით არავის გადაუღია. სოფო, რა მოიტოვეს ასაუბროთ ბოლოს? საბოლოო ჯამში რისკს ყველა თავის დარგში და თავის საქმიანობაში სხვადასხვაგვარად აფასებს და ძალიან საინტერესო აღმოჩენები გავაკეთე რისკთან მიმართებით. განსაკუთრებით ძალიან მენიშნა ალეკოს მოსაზრება, რომ რისკს მაინც უყურებს როგორც ემოციას, ხო? იმიტომ რომ და ეს ემოცია არის ის ნაწილი, რასაც ალბათ ვერ დავაზღვევთ. თუ დავაზღვევთ? არა, ეს სიმართლე რო გითხრა, მე მგონი ძალიან რთული იქნება. ყალბი, სიყალბე ყველა საქმეში არის ძალიან რთული და მით უმეტეს სტუმართ მასმიცვლობის თვალსაზრისით არის ძალიან თვალსაჩინო. აი ეს სოსოს დამეთანხმა, რომ პირველი ღიმილი, შეხვედრა, გრიტინგი, რასაც ჩვენ ვეძახით, არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ კეთილგანწყობა, აი ამას ბუნებრივი არის, მაგას ვერ დაასხვევ. და კიდე დავამატებ იმას, რომ ეგ ღიმილი არ უნდა იყოს ყალბი. ხო, აი მაგის თქმა მინდოდა. გრძნობ რა ადამიანი, მაინც იგრძნობა. ყალბია თუ რეალურია, მაგას გრძნობ, მე ვგრძნობ. ხო, და ამ სფეროში რომ მოღვაწეობ, სულად გეთანხმები, ეს ბუნებრივია. ამიტომ არის ძალიან დიდი მუშაობა არის მერიოტის მხრიდან, რომ როგორ უნდა მოხდეს და სწორ პერსონაჟებსაც არჩევენ აქ, რომ ვინ უნდა იდგეს რისეპშენში, როგორ უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ამავდროულად იცი რა არის სოფო ძალიან რთული, რომ ამის დაზღვევა შეგიძლია. თქვათ, რომ სტანდარტებს მიყვე. შეხვედრა, თვალით, შემდეგ რამდენ ხანში უნდა ჩააჩეკინო, როგორ უნდა მოხდეს, მაგრამ ემოციას ვერ დაასხვევ. შეიძლება ერთი საინტერესო მიგნება უთქვა, აი შენ მსჯელობას რო გაუყვე, რეალურად გამოდის, რომ სტუმრამასპინძლობის ბიზნესში პროცესი არის სიზუსტე და ამ სიზუსტეს თუ გაყვები, რისკი არ გაქვს და შესაბამისად აღწევი იმ შედეგს, რომ სტუმარი კმაყოფილია და აი ეს ცუდი განწყობის რისკის გაბათილებას აკეთებ, ხო? მაგრამ რეალურად ეს რომ გადავთარგმნოთ ჩვენი დაზღვევის ნაწილში, ხო? ჩვენ რეალურად პირიქით იმისთვის ვართ, რომ ადამიანებს რაღაცა უნდა შეეშალოთ, განზრახან უნებლიეთ და მათი შეცდომები უნდა დავაზღვიოთ. ხო? და ჩვენ შესაბამისად კიდევ ვუბრუნდებით იმ სლოგანს რა, რომ შენი გამბედაობა ცვლის სამყაროს. გაბედე რაღაცეები შეგეშალოს, შეგიძლია ცოტა პროტოკოლსაც გადაუხვიო ოპერირებაში. მოგზაურობის წესები რო გვაქვს, რაღაცა რო ისე არ უნდა გავაკეთოთ, ხო? არსებობს კი მოგზაურობის წესები? არის რაღაც წესები კი. ისე რა უფრო დიდი რისკია მოგზაურობაში? დაზღვევა რომ არ გქონდეს თუ პასპორტი. რა უფრო მნიშვნელოვანია პასპორტი? ეს უნდა დავთანხმდე, პასპორტი.